ძალიან პოზიტიურია, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვახერხებთ ამ თანამშრომლობის რეჟიმის გაგრძელებას და უმცირესობასთან კანონპროექტების შეთანხმებას და არ მიდის პროექტი, იმიტომ რომ ჩვენ უმრავლესობა ვართ, როგორც თვითონ იქცეოდნენ ხოლმე აქამდე ხელის გადაგრეხვით, ჩვენ ისედაც შეგვიძლია ამ კანონების მიღება, მათი მონაწილეობის გარეშე, ასე ვთქვათ, მაგრამ როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ვთქვათ, აი ამ დაცვის კანონზე გამოთქვა თავისი შეშფოთება და ეჭვი რომ შეიძლება რაღაც ისე არ ყოფილიყო და მის უსაფრთხოებას შექმნოდა რაღაცა პრობლემები და საფრთხე შექმნოდა მის უსაფრთხოებას, ამიტომ ჩვენ წავედით